ერთიანი საბაჭრო ქსელის ჩამოყალიბებას დღეს თბილისი მერიოდში მოეწერა ხელი. ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტომ, შემოსავლების სამსახურმა, USAID-მა და სხვადასხვა სახელმწიფო და კერძო კომპანიამ გააფორმეს. მემორანდუმის მიზანია ჩამოაყალიბოს ერთიანი საბაჭრო ქსელი, რომელიც ვაჭრობაში ჩართულ მხარებს საშუალებას მისცემს ელექტრონულად გაცვალონ ინფორმაცია, რაც შეამცირებს დანახარჯებს. ახალი სისტემა ამავე დროს იმპორტიორებს საშუალებას მისცემს თავი აარიდონ დოკუმენტების ბრუნვას და გაცილებით მარტივად ელექტრონულად მოახდინონ ტვირთების განბაჟება და საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყნად გამოყენება. საქართველოში ვიწყებთ ერთიანი სავაჭრო ქსელის ელექტრონული სისტემის შექმნას, რომლის მთავარი მიზანია, რომ ყველა იმ კომპანიას, რომელიც დაინტერესებულია იმპორტით ან ექსპორტით, ამ კომპანიებს გაუმარტივოთ იმ უწყებებთან ურთიერთობა, რომელიც მონაწილეობს ამ იმპორტის ოპერაციებში, როგორიც არის გადამზიდავი კომპანიები, საზღვაო გადაზიდვის კომპანიები, პორტები, ტერმინალები, საკონტეინერო, მათ შორის შემოსავლების სამსახური, რკინიგზა, მეწარმეს აღარ უწევს ურთიერთობა ცალკეულ უწყებასთან სათითაოდ. ეს გახდეს ჩვენ მომსახურების ეფექტურს, დროში იქნება საკმაოდ ხანმოკლე ეს მეწარმეისათვის და ეს რა თქმა უნდა ჯამში საბოლოოდ ხელშეუწყობს იმას, რომ საქართველო გახდება პირველად უფრო მიმზიდველი ტრანზიტული ქვეყანა. სპეციალური ერთიანი სისტემა, რომელიც მოაწესრიგებს ამ ორგანიზაციაში ავტომატურად საბუთების მიტანის პროცესს, რაც იმას გულისხმობს, რომ მოქალაქე, როდესაც მას ჩამოდის ტვირთი, მოახდენს ამ ტვირთის დეკლარირება სისტემაში და შემდგომ უკვე სისტემა ყველა ამ ტვირთთან დაკავშირებულ საბუთებს ავტომატურად მიაწოდებს შესაბამის ორგანიზაციებს. ანუ მოქალაქე მხოლოდ სახლიდან გაუსვლელად მოახდენს მთელ ამ პროცესს, რომელიც აქამდე მას დიდი ენერგიისა და შრომის მასად უჯდებოდა. ახალი ინიციატივა გულისხმობს საბუთების ელექტრონული ბრუნვის სისტემის შექმნას ერთობლივი მონაცემთა ბაზის, რაც გაამარტივებს როგორც გადაზიდვის პროცესის განხორციელებას, ასევე ამ პროცესთან დაკავშირებული საბაჟო თუ სხვა პროცედურების გაკეთებას. მარტივად რო ვთქვათ, საუბარია საბუთების მაქსიმალურად ამოღებაზე, იმისთვის, რომ კლიენტს გადამზიდავს არ მოუწიოს სხვადასხვა უწყებებში და სხვადასხვა ორგანიზაციებში რამოდენიმეჯერ მისვლა ერთ და იგივე საბუთით. დღეს შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ხელი მოვაწეროთ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს საქართველოს მთავრობის ერთეულებსა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შორის. შეთანხმება ტვირთების გადაზიდვას ინტეგრირებული კომპიუტერული სისტემის მეშვეობით ითვალისწინებს, რაც იმპორტიორებს ძალიან კარგ შესაძლებლობებს აძლევს.